მშვიდობა მოგმადლოთ ღმერთმა ძვირფასო საზოგადოებო. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ერთ საკმაოდ აქტუალურ და მნიშვნელოვან საკითხზე. კერძოდ, რაგვარია კავშირი ელინიზმისა ღვთისმეტყველებასთან, ცხადია საუბარია მის ნეგატიურ გავლენაზე. ჩვენ ასევე შევადარებთ დასავლეთისა და აღმოსავლეთის ეკლესიების მდგომარეობას და დამოკიდებულებას ელინიზმისადმი, როგორი კვალი იქონია მან ერთსა და მეორეზე და შემდეგ აი ამ საერთო ნეგატიურ ფონზე, რასაც ელინური წარმართობა ქვია, მის ზეგავლენამ როგორ მიიყვანა უნიამდე დასავლეთიცა და აღმოსავლეთიც და ამის შემდეგ პარალელურ რეჟიმში როგორ ვრცელდება ეს გნებავთ ეკუმენისტური, გნებავთ მოდერნისტული შეხედულებები და როგორი კვალია ასევე ელინიზმთან ამ ყოველივესი. დავიწყოთ უნდა იმით, რომ როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ პირველ საუკუნეებზე, როცა ეკლესია არის დასავლეთშიც და აღმოსავლეთშიც, იქ ვხედავთ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს. კერძოდ იმას, რომ ორივე მხარეს გარკვეული ელინისტური ზეგავლენა შეიმჩნევა. ამან გამოიწვია სწორედ ერესების გამოჩენა როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში. ნუ თავდაპირველად ალბათ გნოსტიკურ ერესებზე უნდა იქნას გამახვილებული ყურადღება, მაგრამ თუმცა იქ იმდენად მრავალია ეს და იმდენად ნაირსახელოვანია, მაგრამ ამავე დროს ერთი სიტყვით შეიძლება ჩამოყალიბდეს, როგორც გნოსტიციზმი, ანუ აღრევა წარმართობისა ქრისტიანობასთან, ხო, ჩვენ უფრო მნიშვნელოვან და უფრო მკაფიო გამოვლინებებზე გვსურს გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. კერძოდ, თუ დასავლეთში საუბარია ისეთ ერესზე, როგორიც არის პელაგიანელობა, აღმოსავლეთში ცხადია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ერესი გახლავთ ორიგენიზმი. ორივეზე, როგორც გითხარით, საკვანძო ესეთი ზეგავლენა მოახდინა ელინურმა ფილოსოფიამ. აქვე ვიტყვით, რომ იმ პერიოდისთვის საერთოდ განათლების სფერო არ წარმოიდგინებოდა ზოგადად ელინური განათლების გარეშე, ანუ უმაღლესი განათლება ადამიანისა მოიაზრებდა სწორედ აი ამ ელინისტურ განათლებას, მათ შორის ქრისტიანებშიც და თავად წმინდანებიც კი სწავლობდნენ ელინურ ფილოსოფიას, რიტორიკას, ლოგიკას და ასე შემდეგ, რათა სათანადო პასუხი გაეცათ ეკლესიის მტრებისთვის. მაგრამ აი ეს სულისკვეთება, რაც უკვე ერეტიკულ სწავლებებში გადაიზარდა, იქ ცოტა სხვაგვარად იყო საქმე. საქმე რაშია? თუ განვიხილავთ ორიგენეს როგორც ცალკე მის ძირითად ძირეულ მოსაზრებას, იქ დავინახავთ სუფთა პლატონურ შეხედულებას იმის შესახებ, რომ სამშვილდე არის ღვთაებრივი ნაწილის. ნუ განსაკუთრებულად სამშვილდელის გონებრივი ნაწილი არის ღვთაებრივი. ეს არის არა მარტო პლატონიზმის, არამედ შემდეგ უკვე ნეოპლატონიზმის შეხედულებები, მანამდე არისტოტელსაც იგივე ჰქონდა და სხვა ფილოსოფოსებსაც. აქედან გამომდინარე, ჩვენ რისი მოკლე შეფასება შეგვიძლია გავაკეთოთ იმისი, რომ ორიგენიზმი როგორც ესეთი ანთროპოლოგიური თვალსაზრისით მოიაზრებდა ადამიანს, მის გონების, გონებრივ ნაწილს ღვთაებრივად. შესაბამისად, საუბარი იმაზე, რომ ადამიანი პირველქნილი ცოდვით დაეცა და მასში ეს ბუნებრივი პოტენციალი არსებითად შეიცვალა ცოდვის მიერ მიდრეკილებისკენ, ორიგენიზმში არ არსებობს. ეს ცხადია და აი ამ სულისკვეთებამ საკმაოდ დიდი ზეგავლენა მოახდინა შემდეგ უკვე თანამედროვე საღვთისმეტყველო საზრისზეც კი. რაც შეეხება დასავლეთს პელაგიანელობას, იმავე აბსოლუტურად იმავე ტენდენციებს შევნიშნავთ იქაც. ვიგულისხმობთ ის, რომ პირველქნილი ცოდვა იქაც არის არაფრად მიჩნეული, ანუ. დარჩა ადამიანს და ევას ცოდვად, ხოლო დანარჩენ კაცობრიობას თავისი ბუნებრივი რესურსები, რომელსაც ისინი მადლად მიიჩნევენ, ხო? ის არის თვითკმა ადამიანის ცხონებისათვის და ფაქტობრივად ღმერთს რაღაც ნაწილობრივი ადგილი მიეკუთვნება ადამიანის ცხოვრებაში. ძირითადად ადამიანი თვითონ თავისი ღვაწლით, თავისი შრომით ახერხებს, ესე იგი, ცხონებას. იმიტომ რომ მას ეს პოტენციალი თავის თავში აქვს და არანაირი დაზიანება მისი სულიერი და ადამიანისეული ცოდვით, მთლიანად კაცობრიობისა, როგორც ამას პავლე მოციქული ბრძანებს, რომ ადამიანში ყველამ შევცოდეთ და ფაქტობრივად მოხდა მთლიანად ადამიანის თვისობრივი ცვლილება, ანუ ადამიანი იბადება სიკვდილში, როგორც დავით მებრძანებს, აი ეს კრიტერიუმები არის აშკარად შეცვლილი და უფრო მეტიც პირდაპირ დაპირისპირებასაც ვხედავთ წმინდა წერილთან, კერძოდ პავლე მოციქულთანაც და სხვა წმინდა წერილის სწავლებებთან. ანუ აქ ერთი საერთო უკვე ჩვენ მოვნახეთ დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის და ამას არ ჭირდება დიდი ძიება და კვლევა, ვინაიდან ორივე მხარეს აქვს, ესე იგი, თავისებურად წარმოდგენა ადამიანზე, როგორც რაღაც მნიშვნელოვან ღირსეულობაზე, რომელსაც არანაირი დაცემული კატეგორიები არ ეხება. მართალია ცოდვა იყო, მაგრამ ის ცოდვა ადამიანის ბუნებაზე ზეგავლენა არ მოუხვევია. შესაბამისად, ადამიანი თავისი აი ამ ჰუმანისტური აზრებიდან გამომდინარე, ის არის თვითკმა არსება, რომელსაც შეუძლია თვით ცხონებაც კი. ამან ყველაფერმა, რა თქმა უნდა, გამოიწვია სერიოზული საღვთისმეტყველო ცვლილებებიც და უფრო მეტიც გარკვეულწილად ეკლესიის წიაღშიც შემოიჭრა. შემოიჭრა როგორ? დასავლეთში შემოიჭრა ნახევრადპელაგიანელობის სახით, ხოლო აღმოსავლეთში შეგვიძლია ვთქვათ იგივე ნახევრად ორიგენიზმი, სხვაგვარად შეგვიძლია ვთქვათ მაგალითად ბრჭყალებში მართლმადიდებლური ორიგენიზმის სახით. რას ვგულისხმობთ ამაში ჩვენ? იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მართლმადიდებელმა ეკლესიამ მსოფლიო კრების დონეზე, მეხუთე მსოფლიო კრებაზე განაჩინად ანათემას გადასცა ორიგენეს სწავლება და თავად ორიგენეც და მასთან ერთად ევაგრეც და დიდიმიც და სხვები, მიუხედავად ამისა, აშკარა ერესის, მკაფიო ერესის გამოვლინების გარდა, რომელიც აპოკატასტაზისს გულისხმობს და საყოველთაო ცხონებას, რომელიც ერთხმად იქნა, რა თქმა უნდა, მიუღებელი საზოგადოებაში, ორიგენიზმის რაღაც თვისებები მაინც შემორჩა და უფრო მეტიც ევაგრეს სახით შემოიჭრა კიდეც პატრისტიკაში, იმიტომ რომ თვითონ ევაგრეს სწავლებები ვრცელდებოდა, როგორც წესი, ცალკეული წმინდა მამების სახელებით. აი ესეთი ტენდენციები შეინიშნებოდა მრავალი წლებისა და შეიძლება ითქვას საუკუნეების მანძილზე და ეს ნეო-ორიგენისტული საზრისი ეკლესიაში შეიძლება ითქვას აი ესეთნაირად შემოიჭრა. ანუ ადამიანი რომ რა იყო მთავარი ესეთი კრიტერიუმი ევაგრეს და ორიგენეს, ის რომ ადამიანი თვითონ მოღვაწეობს, თვითონ იწყებს ღვაწლში ცხოვრებას და შემდეგ აი ამ ღვაწლს ღმერთი აჯილდოებს. და არა ისე პირიქით, როგორც ამას ეკლესია ასწავლის, რომ თავად ღვაწლიც ადამიანის და იქ ლოცვა იქნება თუ სხვა სათნოებები მოძებულია ღვთის მიერ. იგივე ტენდენციები შეინიშნებოდა აბსოლუტურად ერთი და იგივეა ამ შემთხვევაში ნახევრად პელაგიანელობაშიც, იქაც მადლსა და ადამიანის თავისუფალ ნებას შორის სინერგიული კავშირი მყარდება და ეს მადლი და ადამიანის თავისუფალი ნება თანაბარი სტატუსებით სარგებლობს. ის კი არა რომ ღმერთი განაგებს ადამიანის ცხოვრებას, არამედ ადამიანი ნახევარ-ნახევარზე ასე ვთქვათ, მაგრამ პოტენციურად ადამიანის, ესე იგი, უპირატესობებზეა საუბარი აი ამ შემთხვევაში და ეს უპირატესობები ნელ-ნელა ჩვენ დავინახავთ ამას, იზრდება ეს თვითონ საღვთისმეტყველო და საეკლესიო წრეებშიც. რას ვგულისხმობთ ამას? დასავლეთში ვგულისხმობთ პრიმატის შემოღებას აღმოსავლეთში, უკვე ჩდება მსოფლიო პატრიარქის ტიტულზე საუბარი და აი ამ წინააღმდეგობას უკვე ჩვენ ვაწყდებით, როცა კრებსიტი ცნობიერების თანახმად ეკლესიაში ყველა პატრიარქი თანასწორია, ეს ამბიციები იზრდება როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში, მაგრამ რა თქმა უნდა, დასავლეთში მან უფრო სავალალო შედეგები მიიღო და თვითონ დოგმატის სახეც კი მიიღო პრიმატის სწავლებამ. ვგულისხმობთ იმას, რომ თითქოს რომის პაპს აქვს მთლიანად უფლებამოსილება მთელს სამყაროზე, ცხადია მთელს საქრისტიანოზე და ეს კონცეფცია საიდან არის ეხლა გამოსული? პირველი, რაც გაყოფს ხო ეკლესიას, დასავლეთისა და აღმოსავლეთის ეკლესიებს, ეს გახლავთ ფილიოკვეს ერესი, ხო? ჩვენ ვიცით, რომ კათოლიკებმა, იგივე პაპისტებმა განიზრახეს და ჩაამატეს სული წმინდის განმავლობაში დაძისაგან ესეთი ტერმინიც, ხო? ჩვენ ვიცით, რომ როგორც წმინდა წერილით, ისე მსოფლიო კრებების დადგენილებებით სული წმინდა მამისაგან გამოვალს. მათი ჩამატება უკვე პირველივე საუკუნეებიდან შეინიშნებოდა, მაგრამ ესეთი დოქტრინალური ხასიათი ამას არ ქონდა, არამედ უფრო წესჩვეულება იყო დასავლეთის ეკლესიისა, მაგრამ როგორც გითხარით, აი ამ ტენდენციამ, რომ ადამიანი რაღაც დიდ ვინმეს წარმოადგენს და აქვე ემატება, რა თქმა უნდა, ის ჰუმანიზმის იდეები, რომელიც მსოფლმხედველობების სახით უკვე ძლიერდება, ხო, როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში, ნუ აქ რენესანსი და აღორძინება ეს დასავლური კულტურისა, ეს ყველაფერი ამისი, რა თქმა უნდა, წამახალისებელი ფაქტორები გახლავთ და ვხედავთ რა ტენდენციას, რომ ფილიოკვეს ჩამატებით, ანუ დაძისაგან ჩამატებით, კათოლიკეები ფაქტობრივად რას ამბობენ ეხლა? თუ ქრისტე მათი ცნობიერებით, ქრისტეს ნაცვალი იყო პეტრე მოციქული და შემდეგ პეტრე მოციქულმა თავისი ეს უპირატესობა სხვა მოციქულებზე გადასცა რომის პაპებს, შესაბამისად, რომის პაპები არიან ქრისტეს ნაცვალები ამქვეყნიური გაგებით. ანუ ქრისტეს ფუნქციას ისინი ატარებენ ზედა ეკლესიაში, ხომ? ეს არის ამ პრიმატის ესეთი უპირატესობის, ძალაუფლების თუ უპირატესობის თეზა. მაგრამ ნახეთ, თუ ჩვენ დაძისაგანში ჩავსვამთ რომის პაპს, იმიტომ რომ ის ითვლება, ხო, მათი აზრით, აი ამ ქრისტეს სწავლების და თვითონ ქრისტეს გამგრძელებლად, ხო? ნახავთ, რომ თურმე დაძისაგან გამომავლობით ისინი თვითონ პაპისაგან გამომავლო სულიწმინდა, ესე იგი პაპისაგან გამოდის, გესმით? ანუ თვითონ სულიწმინდის მართვაც კი უკვე პაპების პრეროგატივა ხდება. ესეთი უზარმაზარი დოგმატური ცდომილება მოიაზრება თვითონ აი ამ კონტექსტში და ცხადია ის არის ერეტიკული სწავლება, რომელიც ვიცით ჩვენ წმინდა პატრიარქი ფოტის მიერ და სხვა წმინდა მამების მიერ მეცხრე საუკუნეში იქნა მხილებული და შემდეგ უკვე დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის სქიზმის და შემდეგ უკვე ერესად კვალიფიცირების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გახდათ. რა თქმა უნდა, ეს პირველობის ჟინი, როგორც გითხარით, პრიმატის სახით კიდევ უფრო გაძლიერდა, შემდეგ უკვე უცდომელობის დოგმატამდეც კი მივიდა კათოლიციზმი, ხომ? იქაც იგივე, აბსოლუტურად იგივე ამბიციებზეა საუბარი, როცა ადამიანი არის რეალურად გაღმერთებული, ანუ პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ქრისტეს უცდომელობის ერთად, რომ ის არის ერთადერთი დედამიწაზე უცდომელი, ვისაც განკაცებული ღმერთი, აი ამ დოგმატს პირველ მსოფლიო კრებისა ისინი უხეშად არღვევენ შემოღებით იმ სწავლებისა, რომ თითქოს და რომის პაპები, როცა საუბრობენ ექს-კათედრიდან, ისინი. საუბრობენ უცდომელად და ეს უცდომელობის დოქტრინა მათი ერთ-ერთი საკვანძო მნიშვნელოვანი სწავლება გახდა. ამან რა თქმა უნდა შემდეგ ჩვენ აქ შეგვიძლია საუბარი აი ასევე ხელთუქმნელი მადლის შესახებაც, ნუ იქაც იგივე ტენდენციებია, ნახეთ, თუ დავინახავთ ჩვენ რომ ისინი საღვთო ენერგიას ეძახიან ქმნილს, შესაბამისად მათთვის პაპი ხდება ასევე აი ამ ენერგიების განკარგველიც, იმიტომ რომ ის ღმერთი ჭეშმარიტი მათთვის არის, როგორც ვხედავთ ჩვენ ამას მათი კონცეფციებიდან, ტრანსცენდენტური, ანუ მიღმიური და სადღაც თავისთვის, ხოლო დედამიწაზე ყოველივე ამას არა საღვთო მადლის ენერგიები განაგებს, ანუ ღმერთი ენერგიების სახით, ღვთის საღვთო მადლის სახით, არამედ რომის პაპები თავისი აი ამ პირამიდული სწავლებით, რომ მას ემორჩილება მთელი სამყარო. ნუ ეს რაც შეეხება დასავლეთის კონცეფციას. იგივე, ოღონდ რა თქმა უნდა, დოქტრინალური ხასიათი ამას არ მიუღია, როცა სულ უფრო და უფრო წამოწეულია წინ ელინისტური ხედვები, როგორც უპირატესი აღმოსავლეთ ეკლესიაში, როგორც უპირატესი სწავლება ეს გახლავთ, როგორც გითხარით, მსოფლიო პატრიარქის ტიტულის შემოღება და ზოგადად ეკლესიაში აშკარად შეინიშნება ეს ელინისტური უპირატესობა ბერძნულ ეკლესიებში, თითქოს და მათი როგორც პენტარქიის პირველი ეკლესიები, ხომ, აქვთ განსაკუთრებული პრივილეგია არა მხოლოდ პატივით, როგორც ეს ნამდვილად მათ ეკუთვნით, არამედ უფლებამოსილებითაც კი, რასაც ვხედავთ ჩვენ უკვე აღმოსავლური პაპიზმის გამოვლინებაში, რომელიც მკაფიოდ წარმოჩინდა აი ამ ბოლო საუკუნეებში. მაგრამ მნიშვნელოვანი აქ კიდე გახლავთ ის ერთი ფაქტორი, რომ რაზეც ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ რა იყო მათში საერთო. საერთო გახლავთ ის ელინისტური სული, ანუ რასაც ქვია რომაელობა, რომელიც ახასიათებდა როგორც დასავლეთს, ისე აღმოსავლეთს. ანუ ეს რომაული უპირატესობა იყო სწორედ ის საკვანძო კავშირისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელმაც განაპირობა შემდეგ უკვე უნიები. ნუ ის ფაქტორი, რომ ორიგენიზმი და პელაგიანელობა ფაქტიურად ერთი და იგივე საწყისების იყო, ჩვენ ეს ვთქვით და უფრო მეტიც შეგვიძლია ვთქვა, რომ ორიგენისტები მსოფლიო კრებების და მათი დევნის შემდეგ თვითონ აღმოსავლეთში გადაბარგდნენ, ასე ვთქვათ, დესანტის სახით საფრანგეთში და მონასტრები დააარსეს და იქ პოლემიკას აწარმოებდნენ ნეტარ ავგუსტინესთან და ზოგადად კართაგენის კრებასთან იყო მათი შეუთავსებლობა. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამატებდა ერეტიკულ შეხედულებებს დასავლეთის მხარეს, ნუ იმ პელაგიანელობას და სხვა ერესებს დაემატა კიდე ორიგენიზმიც და აქედან ორიგენული კვება არ შეწყდარა, როგორც ვთქვით, რომ პატრისტიკაში ევანგრისეული სული საკმაოდ ძლიერად მოქმედებდა და ეს რომაული უპირატესობაც იქიდანაც იგივე ფაქტიურად ვხედავ და აი ამ მე-15 საუკუნეში ჩვენ როცა ვხედავთ, რომ უნიების კასკადი იწყება, ხო, უფრო მე-14-დანაც კი ვხედავთ ჩვენ ლეონის უნიას, ფერარო-ფლორენციის უნიას, ბრესტის უნიას და ასე შემდეგ. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ აღმოსავლეთს როცა უჭირს ისტორიულად, ხო, ბიზანტიას უჭირს და მტრისგან განადგურებას ელოდება, ის არა მართლმადიდებულ ქვეყნებს მიმართავს დახმარებისთვის, არამედ რომის ეკლესიას. ნახეთ და ზოგადად დასავლეთს. რატომ? სად არის ამაზე პასუხი? და პასუხი არის სწორედ აი ამაში, ძმაო დანო, რომ მათი ეს ელინისტური სული დიდების მოყვარეობისა, პატივმოყვარეობისა, უპირველობისა, ამავე დროს ის, რომ ადამიანი თავისი ბუნებით თურმე არ ყოფილა ესეთი ცუდი, როგორც ამბობდა კართაგენი და როგორც ამბობდა ნეტარი ავგუსტინე და ის ნამდვილად ღირსების მქონეა თავისთავად და. მადლის საჭიროება მასში ფაქტობრივად ნულზე დაყვანილი ხდება, ამან მოიტანა სწორედ აი ეს უნიატური სულისკვეთება, რომელიც საერთო პოულობდნენ ორივე მხარე სინამდვილეში და არაფერი წინააღმდეგობრივი მათ კონცეფციებში ფაქტობრივად არ შეინიშნებოდა. ამიტომ იყო, რომ მარკოს ეფესელმა მარკოს ეფესელი აღმოჩნდა ერთადერთი ღვთისმეტყველი და ერთადერთი ბურჯი ფაქტობრივად, რომ საღვთისმეტყველო პოლემიკა ვინც გამართა აი ამ ორივე მხარესთან, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, როგორც დასავლეთთან, ისე აღმოსავლეთთან, იმიტომ რომ მათი შერწყმა, ეს უნიატური შერწყმა იყო საშინელი ერესის გამოვლინება და უბედურება ის იყო, რომ აღმოსავლეთში ამის შემდეგ უკვე ფაქტობრივად ჩვენ ვხედავთ, რომ აი ბიზანტიის დაცემამდე მთელი ერთი საუკუნე ხდება პაპის მოხსენება. გესმით რამხელა მკრეხელობამდე და რამხელა ერეტიკულ შეხედულებამდე მივიდა აღმოსავლეთი აი ამ თავისი მუდმივი კომპრომისებით დასავლეთთან და ზოგადად ელინიზმთან. აი ამ ელინისტურმა სულმა მოიტანა ის, რომ მათთვის უფრო უპრიანი იყო გაერთიანება დასავლეთთან, ვიდრე მართლმადიდებლურ აღმოსავლეთთან, იმიტომ რომ კრებსით თვალსაზრისით, ხო, მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, მართლმადიდებელი პატრიარქების ერთობლივი დგომა, შესაბამისად მართლმადიდებელი ქვეყნებისა, მაგრამ ეს ასე არ გაკეთდა კონსტანტინოპოლში და რისი წარე პასუხიც მიიღო განაჩენის სახით და ეს განაჩენი გახლავთ ბიზანტიის დასასრული და კონსტანტინოპოლის სტამბოლად გადაქცევა. ამით არ დასრულებულა, რა თქმა უნდა, ეს ტენდენციები, ვერც ერთმა მხარემ ეს მწარე გაკვეთილები ვერ გაითვალისწინა და აი ამ უნიებს შემდეგ კიდე მოჰყვა მე-20 საუკუნეში უნიატური ხელშეკრულებების გაფორმება, ნუ იგივე ბალამანდის უნია, იგივე შანბეზი და ზოგადად 2016 წლის კრეტის კრებას ჩვენ შეგვიძლია ასევე აი ესეთი უნიატური ვუწოდოთ, იმიტომ რომ იქ ესწრებოდნენ ვინც განსაკვეთი იყო და ვინც ანათემას გადასაცემი იყო პაპისტები და პროტესტანტები და მონოფიზიტები, ყველა იმ კრებას ეცდებოდა როგორც საპატიო წევრები და მათ ასევე კვალიფიცირება მიენიჭათ როგორც ეკლესიებისა. უკვე კრების დონეზე, ცხადია, ცრუ კრებისა და ყოვლად მიუღებელის მართლმადიდებლური თვალსაზრისით, მაგრამ აი ეს უნიატური გადაწყვეტილებები აი სულ აგერ ათეული წლის წინათ განხორციელდა დედა ეკლესიის წინაშე, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ პრეტენზიებს, რომელიც ვთქვით ჩვენ, რომელიც ახასიათებს დასავლეთს რომის პაპის სახით, ასევე აღმოსავლეთს, აღმოსავლური პაპის, ანუ კონსტანტინოპოლის მსოფლიო პატრიარქის სახით, რაც რა თქმა უნდა ცდომილის შეხედულებაა, მაგრამ ჯერჯერობით ვიმედოვნებთ, რომ ეს დოქტრინალურ ხასიათს არ მიიღებს ეკლესიაში, თუმცა პოტენციურად ეს ტენდენციები აშკარაა, სახეზეა და თუ დასავლეთში ჩვენ დავინახეთ, რომ ეს პირველობის მანია, ასე ვთქვათ, დასრულდა იმით, რომ მათ მიიღეს უამრავი ესეთი დოგმატური ცდომილი შეხედულებები პრიმატისა და უცდომელობის სახით და შემდეგ დაამატეს და დაამატეს ეს ერესები თავის ნუსხაში, იგივეს ოღონდ ფარული სახით ჩვენ ვხედავთ აღმოსავლეთშიც, რაც გამოვლინდა უნიების სახით და ეს უნიები უნდა მოგახსენოთ, რომ მათთვის აი ამ მოდერნისტულად და ეკუმენისტურად მოაზროვნე საზოგადოებისთვის ითვლება დოკუმენტებად, სერიოზულ დოკუმენტებად. ეს არის პრობლემა. ჩვენ როცა ვსაუბრობთ საღვთისმეტყველო დავაზე, ხომ, კათოლიკებთან, ზოგადად ეკუმენიზმის არა მიზნობრიობაზე და ზოგადად მიუღებლობაზე, ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი საპირისპიროს გვეუბნებიან, გვესაუბრებიან. იმ კონფესიათა შორის დიალოგებით, რომელზეც თითქოს რაღაც საკითხებს ეტაპობრივად გადაწყვიტეს, ჯერ ერთი პრიმატის საკითხი, მერე პირველ ათასწლეულში, მერე მეორე ათასწლეულში, მერე საღვთისმეტყველო სხვა საკითხები, ნუ თვითონ თავისი ჯგუფი ასეთი დიდი ეკუმენისტებისა დასავლეთის, აღმოსავლეთის არეული ერთმანეთში სინამდვილეში აბსოლუტურად ერთი კატეგორიის ხალხი, ერთი და იგივე განათლება მიღებული, ერთი და იგივე საღვთისმეტყველო სკოლებში სწავლობენ ეს ხალხი და კონფესიებს შორის განსხვავება მათთვის არის არაფერი ფაქტობრივად. და ჩვენთვის კიდე, ვინც მართლმადიდებლურად ცნობიერებით ვცხოვრობთ და ვატარებთ აი ამ პრინციპებს, რაც მსოფლიო კრებებმა გადმოგვცა, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი ცნებები და სწორედ პირველ საწყისებს ჩვენ ხაზგასმით ვამბობთ, ხედავთ ელინიზმში, რომელმაც განავითარა ეს ერეტიკული შეხედულებები როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში და ეს საერთო აი ამ ერეტიკულმა სულისკვეთებამ ნაზავით ელინისტურ წარმართობასთან, ესე იგი სინთეზში მოიტანა ეს ეკუმენისტური ხედვები, რომელიც გადაიზარდა უკვე პანეკუმენისტურშიც, ვგულისხმობთ იმას, რომ ამაში ჩაერთო არა მხოლოდ კონფესიები, ქრისტიანული კონფესიები, არამედ უკვე სხვა რელიგიებიც კი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ მცირე სამწყსოს კონცეფცია, რომელიც არის წმინდა წერილში მოცემული, მისი დაცვა იქნება მნიშვნელოვანი სწორედ იმ კატეგორიის ადამიანებისა, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს მცდარი შეხედულებები ყოვლად მიუღებელია მთლიანად კრებსითი ცნობიერებისთვის და მართლმადიდებლური სწავლებისთვის, ცხადია ეს ადამიანები აღმოჩნდებიან და ვართ კიდეც უკვე უმცირესობაში, მაგრამ ეს უმცირესობა ნიშნავს იმ ჭეშმარიტებაში ყოფნას, რასაც მცირე სამწყსო ქვია. დასასრული ამისა ჩვენ უკვე პრინციპში ვიცით, ეს იქნება ანტიქრისტეს რელიგია, რომელშიც მეთაურობს თავად ანტიქრისტე და რომის პაპი და სხვა ესეთი პატარა პაპები თავის ფუნქციებს ასეთი მართვისთვის შეასრულებენ. ნუ, რა თქმა უნდა, მათთან ერთობა არანაირი სახით არ განხორციელდება იმ პერიოდში, იმ მცირე სამწყსოს მიერ, რომელიც იქნება ერთგული ჭეშმარიტებისა. ღმერთმა დაგვლოცოს, შეგვიწყალოს და აი ამ დიდ აურზაურში, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში ესე ძლიერად გამოიკვეთა, ეკლესია და თვითონ მრევლი და ზოგადად ხმა ეკლესიისა იპოვის სათანადო გამოსავალს, სადაც უფალი ბრძანებს, რომ მე ვარ გზა და მე ვარ ჭეშმარიტება. ღმერთმა დაგლოცოთ მომავალ შეხვედრამდე.